Kadavarchino Tergiam, Sakhozodobis aktsia, arasamtavrobo organizatsiam, tsmani alternativan Daryalis kheobashi Hesis mshenebobis shecherebis motkhovnit gamarta. Garmozgamtsvelobis prognozit Hesis proekti Daryalis kheobis landshafts shesvlis, ritats is kulturul, etnografiul da turistul faseolobas dagargavs. Organizatorebma aktsiaze khelmotserebit sheagroves proekti 11 kilometriani kheobis 8 kilometriani monakvetze mdinare Tergis nakadis 90%-is gvirapshi gadatanas ithvalisinebs. Ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ გაიზარდოს თერგის მდინარე თერგის კალაპოტში დატოვებული რაოდენობა, რადგან მდინარე ეტაპზე იგებება მხოლოდ 10% დატოვება კალაპოტში, რაც ფიქრობ, რომ ახლა განადგურებს თერგში ნაკადულის კარგავს და ფინანსებს დარიალის ხეობაში ეკოსისტემას. თანაც ზოგადად ეს შენობას დავიწყებ და გადაუწყვეტავ, რომ ეს უნდა შენობა მანამდე იყოს სტრატეგიული განვითარების გეგმა, სწორედ დაწერილი საქართველოს ეკოსისტემის, რომლის მიხედვითაც ჩვენ მიმოქმედებთ, რომელიც იქნება სახელმწიფო პრაქტიკულად თუ საერთოდ მიმოქმედებთ და როგორ მიმოქმედებთ. რაც შეეხება ამ ფეს და სხვა ჰესებს, არანაირ სარგებელს არ აღებულობს ეს ჰიდროელექტროსადგურების მოსახლეობა ვერ გებულობს ვერნაირ სარგებელს და უფრო მეტიც პრაქტიკულად ჩვენ დარიალის ხეობას კლავთ და კარგავთ. მდინარე თევზს კარგავთ.